არჩევნები? არჩევნები, სამართლიანი არჩევნები ზოგ გამსახურდია შემდეგ არ ყოფილა. ეს იყო მეორე შემთხვევა, ნუ ძალიან ფიქრობთ რომ ეს არის ყველაზე ველაზე მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ეს წვიდავს აბსოლუტურად რადიკალურად უნდა შეიცვალოს ყველაფერი, ხო? მაინც ის ყველაფერი მაინც უკავშირდება ეკონომიურ და მორალურ და თუ ეკონომიურად არ ახარ და მორალურად და ჯანმრთელი არ ახარ, აი ყველაფერი ის არის და როცა ეს მთავრობა ახალი მთავრობა ყველაფერს კვირდება ჯანდაცვას იმას ამას ამას, ხო? უკვე ცოტა იმედები გაჩნდა. იმედები გაჩნდა, ეს ყველაფერი აქედან იწყება. არჩევნებს მივიჩნე ნამდვილად. ანუ ფიქრობთ რომ ეს იყო ყველაზე მნიშვნელოვანი? ყველაზე მნიშვნელოვანი და სამართლიანი არჩევნები ჩატარდა საქართველოში ნამდვილად. 8 ოქტომბერს გენაცვალე და ჩვენი ხალხის გამარჯვებას ყველაზე მნიშვნელოვანი ეს ისტორიაში, საქართველოს ისტორიაში ოქროს ასოებით ჩაიწერება. მე ამის იმედი მაქვს. ანუ ფიქრობთ რომ ეს იყო ყველაზე მნიშვნელოვანი? ყველაზე მნიშვნელოვანი და ყველაზე სასიხარულო ამბავი თუ რამე მოხდა წელს ეს იყო. ეს ყველაზე მნიშვნელოვანი მოვლენად რას მიიჩნევთ, რა მოხდა საქართველოში ყველაზე მნიშვნელოვანი წელს? წელს არჩევნები. კარგია რომ მოვიდნენ ოცნების, ქართული ოცნების ხალხი. რა მოხდა და მოხდა ის რომ შეიცვალა მთავრობა. ანუ თქვენი აზრით ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი? გადასარევისა ეს სასიამოვნო და საინტერესო ამბავი. იმედიანად ვარ რომ გამოსწორდება ყველაფერი და წავა წინ ყველაფერი ცხოვრების. მადლობა დიდი.